Čemu si izbrojbe, dragi šeljena? Druga sastigi da umobili. Šekčir demo da kartuli guli, da mo pere batun zalze sota. Magram druari zalijar tuli kleg, gde saskodeva meri sasota. Da mi dardeba šeli ugnebi, vardi subani nabirtan navi, da bizeće mi skili dan cvaši gadahtoma da davu buatavis, Лиахма црмли танга икола, меки тралива тавар кариби. Агара перишемо пчени, темни лимфија, тристуис, ариби. Схинвалел поетса да музикос, Шота Дарбуашвилс, дабадебидан 60-ი და შემოქმედებითი მოღვაწეობიდან 45 წელი შეუსრულდა. საიუბილეო ღონისძიებას, რომელიც პოეტ ეკა ბაქრაძის ორგანიზებით მოეწყო, ხაშურის ინტელიგენცია მომასპინძლა. Უნდა აღინიშნოს, რომ ცხინვალელის შემოქმედებისთვის სწორედ ეს ქალაქი აღმოჩნდა კეთილ დამოკიდებულებითა და თანადგომით მშობლიური ქალაქის შემცვლელი. ძალიან მიხარია, რომ ეკა ბაქრაძე, რომელიც ბავშვობიდანვე ცნობილი, ბავშვობიდანვე აღიარებული გოგონა, ხაშურელი, რომელიც აი ყავს აქ გვერდით ახლა და ის ატარებს ამ ღონისძიებას ხაშურში. მე დიდ მადლობას ვეუბნები მას, იმიტომ რომ მან იმდენი იცის, რომ ჩვენთვის, შემთთვისაც, ვინც ცხინვალი დავკარგე, შოთასთვისაც უნდა ყველასთვის, ეხლა შემცვლელი არის რაღაც სხვა ადგილი და ეს აღმოჩნდა ხაშური. მორჩა ლიახვი კენჭებ მცინარი, ცხინვალიც იქცა სოჩად. ახლა თქვენ ახართ ჩემი ცხინვალი, რადგან ცხინვალიც მორჩა, ხაშურელებს მიმართე პირველად. ხელოვან ადამიანებს ყოველთვის ჭირდება მოფერება, დაფასება და შეხსენება იმისა, თუ რაოდენ ძვირფასი არის მათი შემოქმედება. სხვანაირად არ შეიძლება. ისინი ამას როგორც ჰაერს, როგორც საკვებს, წყალს ასე საჭიროებენ და ზოგადად თითოეული ჩვენთაგანის ვალია, როგორც შეგვიძლია ჩვენი პატარა წვლილი შევიტანოთ იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა ღირსეულად იგრძნონ თავი. იშვიათია პიროვნება, რომელზეც ამდენი დადებით ისმა შეიძლება თქვა. არის ძალიან უშუალო, უბრალო, იმ დროს, როცა შეიძლება იყოს ძალიან ამაყი, იმით, რომ თვითონ წარმოადგენს პიროვნებას, რომ ნამდვილად უნდა შეიძლოს იყოს ამაყი ბევრად უფრო. ეს სიამაყე მის შიგნით დევს, მაგრამ გარეგნულად არის ძალიან უბრალო და სადა. მასპინძლებთან ერთად შემოქმედებით საღამოზე ერთმანეთს ენაცვლებოდნენ ცხინვალის ინტელიგენციის წარმომადგენლები: ანსამბლი ლიახვი, ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის თეატრის დასი, თბილისიდან ჩამოსული სტუმრები. ჩვენ შოთას მოუწია არამხოლოდ თბილი პოეტური ლექსების შექმნა, არამედ ამავე დროს საკმაოდ ისეთი დრამატული, ტრაგიკული სახეების შექმნაც, მაგრამ ესეც ჩვენი ცხოვრების თანამდევია, ხო? მე თვალიდან არ გამომდის მის მიერ შექმნილი ტოლვილი ბავშვის ლირიული პორტრეტი, რომელიც სულ თანდევს და სულ თან მახლავს და სულ მაწვალებს და მაწუხებს და მე მინდა ვისურვო, რომ ისეთი საქართველო გქონდეს, სადაც ეს პრობლემა აღარ იქნება. უსურვოთ ბატონ შოთას დაბრუნებული იყოს თავის კუთხეში, რომელიც ძალიან უყვარს და დღემდე მისტირის, დღემდე წერს ცხინვალზე ლექსებს, ცხინვალის ქუჩებზე, ცხინვალის თოვლზე, ისეთი სითბოთი, ისეთი ტკივილით, რომ მე უსურვო დაბრუნებული იყოს, ჩქარა და მდგარიყოს ეს დრო და ყველას გაგვეხაროს იმით, რომ სამაჩაბლო ისევ საქართველოს შემადგენლობაში იქნება. დიდი პატრიოტული მუხტით, კარგი ლექსით, კარგი სიმღერით და კარგი ქართველობით არის შოთა ცნობილი. ჩვენ დღეს პატარა თეატრმა, ცხინვალის მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა პატარა სურპრიზი მოუმზადა შოთა სამსაღამოზე, ისე რომ მივესალმებით და აუღლიშნავთ სულ ერთად სიხარულით მის საიუბილეო წელს. გაურკვეველი არაფერია, ჩვენთვის ნათელი არის ყოველი. ხან მხიარული, ხან სევდიანი, წავს პოეზიის სევდის მორები. მუსიკის ხმებში ახშობენ ტკივილს, საოცარია ფერის ცვალება. ისევ მარტო ვარ და მეშინია, უცხო ქალაქში გარდაცვალება. ერთ-ერთი ბედნიერი დღეა, საერთოდ ბედნიერება, რომ არსებობენ ასეთი ხალხი, რომ არის ასეთი ქალაქი სულიერებით სავსე. მე მინდა უღმესი მადლობა გადაუხადო ხაშურს, ხაშურელებს და განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, ეკა ბაქრაძეს, ჩვენიერ საოცარ პოეტ ქალბატონს, რომელიც ასეთ ძალიან ლამაზ საღამოებს მართავს. შენი მიზნის
Ich bin der Kamitasse, der Chemie, Samschulung, Sniere.